მოგესალმებით. დაგიბრუნდით მომდენო ვიდეოთი. ამ ვიდეოში ბევრი რაღაც მოხდება, ამიტომაც დარჩით ბოლომდე და უყურეთ. მოკლედ, ხო გამოვიდა ბაზ ლაითიერი, ყველა მუფასო დაიღო. მე კიდე რამდენად ასე ავქაჩე. და აი ეს ტროფი ბოქსიც ავიღე. აქედან შეიძლება მისტიკ სკინიც კი დავაგდო. ამიტომაც შემდეგ ვიდეო არ გამოტოვოთ, სავარაუდოდ ამ ოპენინგის ის გვექნება გადაღება. ხოლო რაც შეეხება შოპში. გამოვიდა ბრაული დეის სკინები, ძველებიც და ახლებიც. ვფიქრობ, ესეც კარგია თქო. ესეც. მაგრამ ამაზე შევჩერდი. ეს არა, აი ამაზე. სამაგარი სკინია. გამოვცადე კიდეც და მოდი 99 ჯემი გადავხადოთ ამაში, ამიტომაც დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. დიდი შრომა მიცის ამაში და სამაგარია. გვიქნევ. ლამაზი პინებიც. კარგი, რამდენი ჯემი დამჭა? 9 ჯემი. 9 ჯემი, ეს ცოტა არა. კიდე სამჯერ რო ავიღო ერთი ჯემი, კიდე შემეძლება. ან ჯერ არა. აბა, ავიჩიო ჩვენი სტუ. სტუ დაბლ რანგზე მყავს, როგორც მახსოვს. აგე. აუ, სანძერსკია. მოდი პინებით გავაყენოთ. ეს ამ შევცვალოთ. ასე იყოს. სპრეი რამე? მოყვა სპრეი? არა, არ მოყოლია. აიკონი მოყვა კიდე, რომელსაც ახლავე დავიყენებ. აი, საჩუქარი. ლამაზია. კარგი, მოიცა სადაც ჩვენი სტო. მოდი ერთი ხელი აქაც ვითამაშოთ. კარგი, ყველა ბაზაიციერითაა და შეიძლება მომიგონ, მაგრამ ძალიან სკინია. ძალიან სკინი. ყოველთვის ეფექტებს. ცოტა მიჭედავს, მაგრამ სალამაზია. კაი რა ინტერნეტო. აბა გავუსალთ ერთი ორი. სალამაზია. სპეის ეფექტები უნდა განახოთ თქვენ. ნახავთ მაგასაც. ასეთი ლამაზი პინიც მოყვა. ოკეი, სნიპერია რაც, სნიპერი. კარგი, მოვუძებნოთ ოპონენტები. ხო, სპეის ეფექტი დაინახეთ. რა თქმა უნდა, წავაგეთ, მაგრამ ძალიან სკინია. ხო, მიცა? ესეც ჩემო თავზე. ეს არა, აქ დავიყენოთ ახლა სტურო ყველა ნახოს. რა ლამაზია. კარგით, აქ ჩანს ჩემი აიდიც და ვისაც მოგეწონათ დაიმეგობრეთ, სხვა შორის კარგად თამაშობ. უბრალოდ ახლა სტუთი არ ვიცი თამაში. კიდევ ერთხელ ვითამაშებ. სხვათა შორის კარგი სკინია მომეწონა. ხო, კიდევ რაც შეეხება იმას. Clash Royale-ში ახლა ვაპირებ გათამაშებას. პინი თამაშდება. Royal Chef-ი ქვია, შეფი. მაგის პინის გათამაშება, თვითონ ეგ პერსონაჟი, კარდი, ხო, კარტებს ეძახიან. ეგეც ავიღე უფასოდ. ხო და გათამაშებაც იქნება მაგის პინის. ემოუთის, იქ ემოუთები ქვია. სხვადასხვა ძალიან ლამაზი ემოუთია. ხო, ჯერ ეგ არც მე არ ამიღია, სპეციალ კრეატორი რო ვარ, მაგის გამო ავიღებ. რა. მოკაიგა. ადგინდა. მოკლედ. ეგ არის. მოკლედ ის მინდა რომ ეთქვა, მაგასაც გავათამაშებ, ოღონდ ჯერ გადადით ჩემ შორით ის ვიდეოებზე და ერთი ვიდეო მიდევს ინგლისურად. აწერია გათამაშება და აი ეგ ნახეთ რა შეიძლება ბევრ ადამიანს ანახეთ. რომ 100 ნახვაზე თუ ავიდა, მერე უკვე გავათამაშებ, ისე ვერა. ამიტომაც ცოტა თქვენც იყოჩაღეთ. გამოიწერეთ ჩემი ახე რა ძალიან გთხოვთ. არა, კარგი ვერაფერს ვუზავდი. ვაუ, ძალიან კაია. მსაგები. მოკლედ, ესე იგი ძალიან დიდი მადლობა რომ იყურებთ. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.